Tanam duilebit aravinicis, sad da rodits gaisroles pirvelad isarim shvildidan. Magram dazustebit sheizleba imis tkma rom 16-17 saukuneebshi shvildis arma bzolis velidan sportul arenaze gadainatsula. 19 საუკუნეში კი მშვილდოსნობა როგორც სპორტის სახეობა მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში გავრცელდა. 1900 წელს მშვილდოსნობა ოლიმპიური თამაშების პროგრამაში შეიყვანეს. 1931 წელს კი ქალაქ ლოვში მშვილდოსნობის საერთაშორისო ფედერაცია ფიტა დაარსდა. ფიტას ქართული ანალოგი შექმნას კიდევ 60 წელი დასჭირდა, თუმცა მანამდე იყო საბჭოთა კავშირი, რომლის ღირსებასაც ბევრი ქართველი მშვილდოსანი იცავდა. Საბჭოთა კავშირის დროს 1979 წელში, ანუ მოსკოვიდან მოავლინეს აგრეთ მამაევი, რომელმა ჩამოაყალიბა თბილისში და ბათუმში, ხოთაშორის და ქუთაისშიც, აი ამ სამ რეგიონიდან დაიწყო მშვილდოსნობის განვითარება, რაც ტრადიციულად დღესაც შემორჩენილია ეს ყველაფერი. Შემდგომ ჯაშიაშვილი ყავდა უძლიერესი ქართველი მწვრთნელი ქუთაისელი. Ну, ძირითადი ცენტრი მაინც ქუთაისი იყო და რამაც შედეგიც გვაჩვენა 80 წელს ოლიმპიადაზე, ქალბატონ ქეთინო ლოსაბერიძის ოლიმპიური ჩემპიონობა. Აჭარაში პირველად მშვილდოსნობით 1968 წელს დაინტერესდნენ, როცა ბათუმის პედაგოგიური ინსტიტუტის ხელმძღვანელობამ ამავე ინსტიტუტის მეორე კურსის სტუდენტ გენადი გოგიბერიძეს მშვილდოსანთა სამკაციანი გუნდის შექმნა დაავალა. Ახლა შექმნილი გუნდი თბილისში გასამართ სტუდენტთა უნივერსიადისთვის უნდა მომზადებულიყო, მაგრამ მათ აღჭურვილობაში ერთადერთი უისრო მშვილდი შედიოდა. Აჭარის პირველმა მშვილდოსნებმა ისრები მოპარული ქოლგების ღერძებითა და ბაზარში შეგროვებული ინდაურის ფრთებით დაამზადეს. საგულისხმოა, რომ მათი ისრების წონა 10-ჯერ აღემატებოდა სპორტული ისრის წონას. 25-დღიანი მომზადების შემდეგ კუსტარული ისრები შეიარაღებული ბათუმის გუნდის სტუდენტთა უნივერსიადაზე გაემგზავრა. თბილისში ჩასვლა ძალიან საინტერესო იყო. მთელი გუნდი, ანუ სამი კაცი ჩავედით ქალბატონი ჟალე მამუჭაძე, ანზორ ბოლქვაძე, ჩემი თანაკურსელიაც განსვენებული და თავად მე. უნივერსიტეტში მიგვიღეს კათედრაზე, ფიზკულტურის კათედრაზე, გივი დავითაშვილმა. Იქ ჩავატარეთ პირველი ვარჯიში, პირველ დღეს. აღმოჩნდა, რომ ამ ხნის განმავლობაში ჩვენ უკუღმა ვიყენებდით შვილს. პირიქით უნდა გადაგვებრუნებინა და ისე უნდა დაგვება თურმე ლარი. ამას მთელი კომედიური ფონი მოყვა თან. Და ჩვენი ბატისა და ინდაურის კუდებით აწყობილი ქოლგების სტარებით გაკეთებული ინვენტარით ნავარჯიშები ხალხი გავედით მესამე ადგილზე. მომდევნო წლებში სპორტის ეს სახეობა აჭარაში უფრო პოპულარული გახდა. გამოჩნდა ნიჭიერ მშვილდოსანთა ახალი თაობა. 1969 წელს ანგისაში პირველი სასროლეთი გაიხსნა. Სწორედ ამ სასროლეთში აღიზარდნენ ისეთი გამოჩენილი მშვილდოსნები, როგორებიც იყვნენ გარი უსტიაშვილი, ამირან შოუა, თამარ დოლიძე, ოლგა ლადიგინა და ლუდმილა ტოპოროვა. Ну, აჭარაში მშვილდოსნობა საფუძველი 60-იანი წლების მიწურულს შეეყარა, მას შემდეგ არაერთი სახელოვანი მშვილდოსანი აღიზარდა ჩვენს ქალაქში, თუმცა მნიშვნელოვან წარმატებებს მაინც ქართულმა მშვილდოსნებმა მიაღწიეს 90-იანი წლებში, როცა შესაძლებლობა მიეცათ დამოუკიდებლად გამოსულიყვნენ საქართველოს სახელით საერთაშორისო ასპარეზზე. 1995 წელს აჭარის სპორტის სახელმწიფო დეპარტამენტის ინიციატივით ბათუმში დაარსდა პირველი საერთაშორისო ტურნირი, რომელშიც ევროპის ქვეყნების უძლიერესი მშვილდოსნები მონაწილეობდნენ და ეს ტურნირი ყოველწლიურად იმართება ბათუმში და წელს 19 სექტემბრის თვეში გაიმართება. ქართული მშვილდოსნობის სკოლა არსებობის არაერთ წელს იტვლის და დიდი ტრადიციების მატარებელიცაა, თუმცა საერთაშორისო სარბიელზე დიდ წარმატებებს მხოლოდ ქალი მშვილდოსნები აღწევდნენ. ამ წარმატებების ერთ-ერთი შემოქმედი ბათუმელი ასმათ დიასამიძეც გახლავთ, რომელმაც 2008 წლის ოლიმპიადაზე ციასპარეზა. მე უკვე 20 წელი მეცადინეობ მშვილდოსნობაზე, მხოლოდ მშვილდოსნობა, სხვა სპორტი არც კი მისინჯია. Და ჩემთვის მშვილდოსნობა უკვე სამსახურია, პროფესია. ეხა ბავშვებსაც ვამეცადინებ, თან მოქმედი სპორტსმენიც ვარ, ნაკრებში ვარ და რა ვიცი. მთელი სული და გული უკვე მშვილდოსნობაში ვარ. საქართველოს ქალ მშვილდოსანთა ნაკრების მწვრთნელად წარსულში ცნობილი სპორტსმენი ასევე ბათუმელი თამას ფუტკარაძე დაინიშნა. ამ ნაკრების დაკომპლექტება რამდენიმე დღის წინ დასრულებულ აჭარის ღია ჩემპიონატზე მოხდა. საუკეთესო შედეგები ქრისტინე ესებუამ, ხათუნა ნარიმანიძემ და იულია ლობჟანიძემ აჩვენეს. უნდა აღინიშნოს, რომ ეს უკანასკნელი ახლო წარსულში უკრაინის ღირსებას იცავდა. იგი წელს საქართველოში გადმობარდა და მშვილდსაც საკუთარი სამშობლოს სახელით გაისვრის.
როგორც პირაჩი სეგუნდურში ბრძოლა შეიძლება ესეც შემადგენლობა ხატუნა ნარიმანიძე არის სამი ოლიმპიური თამაშების მონაწილე კრისტინა ესებუაც ისე სამი ოლიმპიური თამაშების მონაწილე ლობჟანიძე სხვადასხვა ღონისძიებების ტურნირების მსოფლიო ევროპის პრიზიორიც იყო გვაქვს იმედი რომ შედეგი იქნება. Спортი вообще я 20 წელია სპორტის ამ სახეობაში ვასპარეზობ. საქართველოსი გადმოსვლა ალბათ გენებს უნდა დავაბრალოთ. ვიმედოვნებ რომ გარკვეულ წარმატებებს აქაც მივაღწევ. Ბევრ მედალს მოუტან საქართველოს და ხელს შევუწყობ ამ სპორტის პოპულარიზაციას. საქართველოს შვილდოსანთა ნაკრები აპრილის თვეში საფრანგეთში ევროპის გრან-პრიზე მიიღებს მონაწილეობას. ლაშა ფხაკაძე ერთ-ერთია იმ სამთაგან, ვინც ვაჟი შვილდოსანთა ნაკრებს წარმოადგენს. Თუმცა ლაშას გეგმები უფრო 2016 წლის ოლიმპიადას და ამ ოლიმპიადაზე ვაჟთა გუნდის წარმატებას უკავშირდება. Ai sasrolit ძალიან მოყვას რა სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ იდეალური პირობებია სავარჯიშოდ და ვიცი, სულ ყოველთვის მიხარია აქ ჩამოსვლა რა, ძალიან ბევრჯერ ვარ აქ ნამყოფი, წელიწადში 3-4 ჯერ მინიმუმ ჩამოვდიოდი ხოლმე და ყოველთვის ძალიან მიხაროდა რა, ძალიან კარგი სასროლეთი აქვს და ახალგაზრდობა ვაჟებში უფრო შევინიშნებით, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ბიჭები უფრო ბევრი მოდიოდით რა, გოგოებს იმდენი დაინტერესება არ ქონიათ, ხოდა წინათაობა, ანუ ჩვენამდე ვინც იყვნენ, იქ ყოველთვის ქალებს ჰქონდათ ხოლმე უპირატესობა და დღესდღეობით რავი ბიჭებს გვინდა რომ ეს სიტუაცია შევცვალოთ. 2013 წელს საქართველოს შვილდოსნობის ეროვნულ ფედერაციაში ბევრი ცვლილება განხორციელდა. გადაიხედა პრიორიტეტები და შემუშავდა ახალი კონცეფცია. წინა წლებში ჩამოყვანილი კორეელი სპეციალისტი ისევ ქართულ მომწყნელებმა ჩაანაცვლეს. როგორც წინა ისე ახალი ფედერაციის ყველაზე დიდ საზრუნავად ინვენტარი რჩება, რადგან ერთი სპორტსმენის კომპლექტაცია 2500 ევრომდე ჯდება. დღესდღეობით საქართველოს ქალთა შვილდოსანთა ნაკრები მსოფლიო რეიტინგის 10-ში შედის. ვაჟთა ნაკრები კი 30 საუკეთესოს შორის ხვდება.